ფრანგულმა პოლიციამ პრეზიდენტობის კანდიდატ ფრანსუა ფიონის სახლი გაჩხრიკა. ფიონი აპრილის საპრეზიდენტო არჩევნებში რესპუბლიკელების კანდიდატია და სკანდალში გახვევის მიუხედავად პრეზიდენტობის შანსს ინარჩუნებს. ფიონის საარჩევნო შტაბში სააგენტო ფრანს პრეს განუცხადეს, რომ ფიონის პარიზულ ბინაში ჩხრეკა რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ფრანგული მედიის ინფორმაციით, ჩხრეკა იმ გამოძიების ფარგლებში ჩატარდა, რომელიც ფიონის ცოლის ფიქტიურ დასაქმებას ეხება. ფრანსუა ფიონმა პარლამენტის წევრობის დროს ცოლი თანაშემწად გააფორმა. ორი დღის წინ თავად ფიონმა დაადასტურა, რომ მას პროკურატურიდან უწყება მიუვიდა. ფიონი დაკითხვაზე 15 მარტს უნდა გამოცხადდეს. ვარაუდობენ, რომ სამართალდამცავებმა მას და მის მეუღლეს შესაძლოა ბრალით საუყენონ. სკანდალში გახვევის მიუხედავად ფიონმა განაცხადა, რომ საარჩევნო კამპანიას განაგრძობს. ფიონმა თქვა, რომ დანებებას და კანდიდატურის მოხსნას არ აპირებს. საფრანგეთის პროკურატურა ფიონის ოჯახის წევრების მიერ საბიუჯეტო თანხების მიღების კანონიერების საკითხს იძიებს. თავდაპირველად გამოძიება მხოლოდ პოლიტიკოსის ცოლის საქმეს იძიებდა, თუმცა მოგვიანებით ყოფილი პრემიერ-მინისტრის შვილების დასაქმების კანონიერებითაც დაინტერესდა. ფიონი ბრალს უარყოფს, თუმცა ისიც განაცხადა, რომ ბრალის ოფიციალურად წაყენების შემთხვევაში ის პრეზიდენტობაზე უარს ითხვის. სკანდალი გამოცემა კანარ ენშენის პუბლიკაციამ გამოიწვია. ჟურნალისტებმა გამოიკვლიეს, რომ ფიონს ცოლი წლების განმავლობაში საკუთარ თანაშემწედ ჰყავდა გაფორმებული. პენელოპა ფიონის სოლიდურ ხელფას იღებდა, თუმცა სამსახურში არ დადიოდა. პენელოპა ფიონის ადვოკატებმა განაცხადეს, რომ მათ პროკურატურას უკვე წარუდგინეს საბუთები, რომლითაც მტკიცდება, რომ მათი კლიენტი რეალურად მუშაობდა და ფიქტიურად გაფორმებული არ ყოფილა. ბიუჯეტიდან შვილებისთვის გადახდილი თანხების თაობაზე ფრანსუა ფიონმა განაცხადა, რომ მათ კონკრეტული იურიდიული მომსახურების საფასური გადაუხადა, თუმცა იმ პერიოდში ფიონის შვილებს იურისტის სტატუსი ჯერ კიდევ არ ჰქონდათ. სკანდალამდე ფრანსუა ფიონი საფრანგეთის პრეზიდენტობის მთავარ პრეტენდენტად ითვლებოდა. ახლა კი მას რეიტინგით ულტრამემარჯვენეთა ლიდერი მარი ლე პენი და მემარცხენე ცენტრისტი ემანუელ მაკრონი უსწრებენ.